ჩვენ დავბრუნდით დაჩი ჩუაიძესთან ერთად, როგორც დაგვპირდით, დაჩი არის ჩვენი სპეცრეპორტერი კიდევ ერთხელ. გვერდება დაჩი და ამჯერად უნდა მოგვიყვეს Red Bull-ის BC One დაჯილდოების შესახებ. მოგვიყევი დაჩი, რა არის ეს, მათთვის ვინც არ იცის და რა ხდებოდა? მოგესალმებით. Red Bull BC One ეს არის ჩემპიონატი breakdance-ში, რომელიც ჩატარდა რომში, ფინალი იყო ამ შემთხვევაში, რომელსაც მე დავესწარი. და როგორც წინა ჩვენი შეხვედრის დროს საუბრობდით, იყო ძალიან ტრიუმფალური და ისეთი მასშტაბური, ეპიკური სანახაობა. მე ვიხილე თანამედროვე გლადიატორები, რომლებიც იბრძოდნენ მსგავსად ძველი გლადიატორებისა, უბრალოდ იმ განსხვავებით, რომ ერთმანეთი არ დაუხოცავთ. და ესეთი ტრაგედიები არ იყო. ხა, არა, ძალიან გავდა ხალხის რეაქცია, ძალიან გავდა ჩვენ ფილმებში რო ვუყურებთ ხოლმე ძველი დროის გლადიატორებს, დაახლოებით იგივე რეაქციები იყო. თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა. იყო ძალიან კარგი შოუ. ანუ რაში გამოიხატება ეს კარგი შოუ, როდესაც ცეკვავდნენ, ანუ წყვილები ხვდებოდნენ და იყო შემდეგ უკვე ნახევარ მეოთხე ფინალი, შემდეგ ნახევარ ფინალი. როდესაც ცეკვავდნენ, ერთმანეთს ექცეოდნენ ძალიან ისე, როგორ თქვა, მოკლედ ძალიან ისეთ დიდი აკეზებდნენ ერთმანეთს, აბრაზებდნენ თუ პატრიოტებს. აბრაზებდნენ უმეტესად, რომ ანუ ძალიან დიდი ისეთი სიგრძნობოდა, რომ მეგონა რომ მეთქი ხა რომელიღაცა ხო, ну რა ვიცი, რაღაცას იზავენ ახლა. ეს ხო შოუს ნაწილი. ხო, და ამ დროს როგორც კი ისინი ნომერს ამთავრებდნენ, ხედავდით რომ ძალიან მეგობრობდნენ ერთმანეთთან და ეს ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო რამ გამოდგა. მე მგონი შეგვიძლია ნელ-ნელა რომ ნახოთ ჩემს გაკეთებული რეპორტაჟი. სათხდებოდა ეს ყველაფერი. გთხოვთ, ჩართოთ ფირი. Champion, you are the king. მე ნო ფილინგი ხა, ფილი ჩემპიონია, უკვე გაგიმხელთ იმას, იმიტომ რომ მე ნო დამარცხდა. გადადგა. ში გადადგა. ამ შემთხვევაში მე მას ვკითხე, როგორი გრძნობა, როდესაც ხარ ჩემპიონი, ყველაფრის მეფე და მან ის პასუხობს, რომ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული გრძნობა, ანუ ბიბოია, ჩაურებრივი ადამიანია, უბრალოდ ეს არის ჩაურებრივი პროფესია და ხალხი უგიჟდებაო, როდესაც ანუ ეს ფოტოს მიღებენო და ამ დროს რაღაც ისეთი რეაქციები აქვთო და ჩემთვის კი ეს ყველაფერი ძალიან ჩაურებრივია, ბიბოები ისეთივე ჩაურებრივი ადამიანები ვართო, როგორებიც სხვებიო. რო თავში არ გვივარდება. ხო, განსხვავებით იყვნენ იქ ისეთები. ეს ნეგინი ძალიან ცნობილი ბიბოი არის, მადონასთან ცეკვავს. ბრაზილიელია თუ არ მეშლება, მადონასთან ცეკვავს და ნეგინი გვიყვება ამ შემთხვევაში, რა არის ბიბოი, ანუ რა არის Red Bull-ის BC One და რა მოეთხოვება მონაწილეს, როდესაც ამ ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას. ეს არის ანუ ბოლო საფეხური, რაც კი შეიძლება რომ იყოს ამ პროფესიაში და თუ შენ აქ გამარჯვე, ან უკვე როდესაც ხვდები ამ ფინალზე, კვე ძალიან დიდი წარმატებაა და თუ აქ გამარჯვე მით უმეტეს. So it's like an ultimate challenge to yourself to match your skills. Так вот რთულია, იმიტომ რომ მე რაც ვნახე ფაქტობრივად სპორტთან ერთად ძალიან დიდი ფიზიკური მომზადებაა საჭირო, თან ყოველთვის ინდივიდუალურ სტილია. აი კილაკოლია, ეს არის ჩემი ფავორიტი, ყაზახი. ჩვენთან გამარჯვა ამ ბიჭმა. კი ბატონო, ნამდვილად ჩვენთან ჩემპიონატზე გამარჯვა და შემდეგ წავიდა უკვე აი ფინალზე, რომელსაც ჩვენ დავწერეთ. აქ გვიყვება უბრალოდ იმას, რომ ძალიან რა არის Red Bull BC One, რა არის ეს მისთვის, როგორი იქნება ეს ბრძოლა და რა არის ცოტა ეცინება, იმიტომ რომ მე დაუცხრეს შეკითხვა, რომ რაღაც გლადიატორებთან არის მეტი გავსება თქვენ თქო და ამაზეც გაიცინა, მაგრამ რეალობა არის ესეთიო და რა გვეთანხმა. ნამდვილად ესეც უკვე ჩემპიონატის დასაწყისი, რა თქმა უნდა, სრულად ვერ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ არ გვაქვს ამდენი დრო. ეს არის პირველი ნომერი, რომელიც შესრულდა. მენო, აი ეს ჩვენი ჩემპიონი, რომელიც გადადგა. მენო და კარემი დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. მენომ დაამარცხა კარემი, თუმცა შემდეგ უკვე თავთვით მენოც დამარცხდა საკმაოდ ძლიერ კონკურენტთან. ადამიანი რეზინა რო იყო ბუდეთ ვინასთან. Pocket არის მისი ნიკნეიმი.
ანუ ეს ადამიანები მე რასაც უყურებდი, აი აქ აკეთებდნენ საოცრებს. ეს არის იმის მეასედი, ხა რასაც უყურებთ, რაც გეუფლება გრძნობა, როდესაც ამ ყველაფერს უყურებ მაშინ. ხუთი ჯიურის წევრი აფასებდა და ამ შემთხვევაში ეს არის ერთხმად აირჩიეს პირველ ნომერში მენო. ანუ აქ მნიშვნელობა აქვს ამ შეჯიბრში არამხოლოდ იმას, თუ რამდენს იტრიალებ და ესეთი რაღაც, ანუ თავარი რომ შენი ხოდა შენი სტილი გააკეთო რაღაც საკუთარი ნომერი, ძალიან ბევრს ქონდა ეს კი, რა თქმა უნდა. ეს არის ვიქტორი. ვიქტორი არის გამარჯვებული წინასწარვე გეტყვით. ანუ ეს ბოლო ნომერი არის, ძალიან ბევრი ნომერი იყო შესრულებით. უბრალოდ ეხლა მთავარია ამ შემთხვევაში რომ ვიქტორის და მისი მოწინააღმდეგის ბრიუს ყოვლის შემძლის, ბრიუს ოლმაიტი ესეთი ადამიანი დაპირისპირება გაჩვენოთ. ფელტორა ნამდვილად აქვს ბრიუს. კი და სხვათა შორის მენოს როდესაც ვკითხე მე რომ ვის ფიქრობ მეთქი ვინ გამარჯვებს თქო, თქვა რომ ანუ ვიქტორი ერთ-ერთი უძლიერესი არისო და გამარჯვდა ამ შემთხვევაში მენოს აზრი. ჩემი აზრით მე სხვაზე ვარაუდობდი, თუმცა ხშირად ხდება ესე, როდესაც ვიღაცაზე ვარაუდობთ, არ გამართლება ხოლმე, იმიტომ რომ აი BC1-ის ძალიან დიდი ეს არის, ეს დამახასიათებელი თვისება, იმიტომ რომ აი შეიძლება და ჩვენ ხედავთ რომ არაქულებით ფასდება ამათ გამოსვლა პირდაპირ ან ერთსანიჭებელ ან მეორეს. იყო შემთხვევები, როდესაც ფრე გადაწყდა და ამ შემთხვევაში კიდევ ერთი რაუნდი უნდა იქცეკონდა. საკმაოდ და ესეთი ძიმე დაპირისპირება იყო ესეც თავარი პრიზი. ეხლა დავინახოთ ვიქტორს როგორ ულოცავენ. საოცარი რაღაცაა ეს ნამდვილად, იმიტომ რომ იქ გეუფლება, აი ნამდვილი გლადიატორი იყო ამ შემთხვევაში ვიქტორი და ძალიან დიდი და მასშტაბური სანახაობა ეს, ეს აუცილებლად უნდა ნახოთ ცოცხლად. ამის ეკრანზე ნახო, რა თქმა უნდა, და აქვე ეკითხები რომ რა არის მეთქი შენი საიდუმლო, თქოს ხუმრობით ეკითხე და მის პასუხი შეგვიძლია მოვისმინოთ. ეს არის გართობა, ანუ თავარია რომ შენ იცეკო რა და თავარია შენი სიამოვნო და შენი მაქსიმუმი დახარჯო. შენი მაქსიმუმი დახარჯო. ესეთი რაღაცა მითხრა ვიქტორმა, რასაც მე ნამდვილად ვეთანხმები. პრინციპში ხა რაც მე გაჩვენეთ, ეს იყო მხოლოდ ცირე ნაწილი იმისა, რასაც მე დავესწარი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ხანს გრძელდებოდა ეს ჩემპიონატი და ძალიან ბევრი საინტერესო ნომერი დაიდგა შერკინებებს გარეთ, ანუ კიდევ ძალიან ბევრი რაღაც ხდებოდა, იყო მაგალითად ადამიანი ასეთი MC, ძალიან ცნობილი MC Supernatural-ი, რომელსაც შენაყურებელს აუცილებლად პატარ-პატარა კლიპებს კიდევ შეთავაზებ, იმიტომ რომ საეთერო დროის სიმცირიდან გამომდინარე ყველაფერს ვერ ვაჩვენებთ. იყო ესეთი MC, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ Facebook გვერდზე, იყო MC Supernatural-ი, რომელიც ლაივში მოცოცხლად რეპავდა იმ ნიუცზე, რასაც ხელში აძლევდა. დროს და ეს იყო ძალიან მაგარი სანახაობა, ჩემთვის პირადად პირველად ნახე ესეთი რაღაცა ლაივში. შეგვიძლია დავასრულოთ თემოები და ვერ ვილაპარაკოთ. კიდე მოგვიგზავნა როგორც ვიცი მე მასალა რომიდა, რომელსაც უკვე მომდენო კვირაში გავაშვა. მომდენო კვირაში, არა, მე მგონია შეგვიძლია ხვალაც ვაჩვენოთ. ვაყურებოთ და გავყვები უდი ალენის ცნობილ ფილმს სიყვარულით რომიდან, მის რამოდენიმე მარშრუტს, რამოდენიმე ლოკაციაზე ვიყავი და საკმაოდ საინტერესო სტუმარიც აღმოვაჩინე, რომელსაც ხვალაც გავცხებოთ ვაჩვენოთ ბაღური. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ხვალამდე გემშვიდობებით. დროებით. ნახვამდის. ხვალამდე.